10-მეტი გასროლა ცეცხლსასროლი იარაღიდან თბილისის ცენტრში. შემთხვევა ახვლედიანის ქუჩაზე გვიან ღამით მოხდა. მთელი ღამის განმავლობაში ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ. გამოძიება კი ორი მუხლით არის დაწყებული. ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო ტარება, გამოყენება და კერძო ობიექტის დაზიანება. Რა ვარაუდები არსებობს, რომელი ობიექტისაკენ ისროდნენ და ხომ არ არის დაშავებული? გიორგი კვიჟინაძე გვერდება ამ დეტალებით პირდაპირ ეთერში. Luka საბედნიერო ამ შეიარაღებული თავდასხმის შედეგად არავინ დაშავებულა არ არის არც დაჭრილი. Ჩვენ ახლა ახვლედიანის 19 ნომერ თავი მყოფებით იქ სადაც შეიარაღებულმა თავდამსხმელმა ათამდე გასროლა განახორციელა. Თქვენ ხედავთ კედელს, ეს არის დაცხრილული კედელი და სწორედ ამ კედელს აღენიშნება ნატყვიარები. Არაერთი გასროლის ხმა გაიგეს ადგილობრივებმა, ისინი საუბრობენ რომ 10-ზე მეტი გასროლა იყო. Აქ ამ ტერიტორიაზე არის რამდენიმე ობიექტი, ძირითადად არის მასაჟის ლონები და ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია უკავშირდება თუ არა ამ საქმიანობას, მათ საქმიანობას შეიარაღებული თავდასხმა. ჩვენთან ისინი არ კომუნიკაციობენ, არ აკეთებენ მედიასთან კომენტარს. ჩვენ შევეცადეთ რომ გავსაუბრებოდით მათ, თუმცა არც კარი გაგვიღეს და ის ადამიანები რომლებიც ამ მასაჟის სალონში მოვიდნენ, ისე დატოვეს ტერიტორია რომ მედიასთან კომენტარი არ გააკეთეს. ახლა გაჩვენებთ გზის მეორე მხარეს, სწორედ მეორე მხრიდან ხორციელდებოდა შეიარაღებული თავდასხმა. იქ საგამოძიებო მოქმედებების კვალიც არის. თქვენ ხედავთ აღნიშნულ ნიშნულებს. ეს ნიშნულები არის სამართალდამცველების და გამომძიებლების მხრიდან დატანილი გზის სავალნაწილზე და სწორედ აი ამ ადგილას ეყარა ტყვის მასრები. ადგილობრივები აცხადებენ რომ შემთხვევა გუშინ გვიან ღამით მოხდა. სამართალდამცველებიც იმყოფებოდნენ ადგილზე. ტერიტორიაზე დამონტაჟებულია არაერთი სათვალთვალო კამერა, რომლის ჩანაწერებიც სავარაუდოდ შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე ამოიღო და მიმდინარეობს ახლა იმ პირის იდენტიფიცირება, რომელმაც შეიარაღებული თავდასხმა განახორციელა დედაქალაქის ცენტრში. ჯერჯერობით დაკავებული არავინ არ არის. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ორი მუხლი დაიწყო გამოძიება. ეს არის ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა, შენახვა, ტარება და სხვისი ნივთის განზრახ და დაზიანება. გამოგიხდეს პოლიციელებმა თქვენი თანამშრომლები? არა, არ ეს ჩაკამერები ამოიღეს? Ну, это самого эти цифры не любят. Ну, наши ჩანაწერები ამოღებულია თქვენგან. Ორი სიმღერა გითხარით? Არ ვიცი, ჩვენთან არაფერი არ ხარ. თქვენი კედელია მათ შორის დაზიანებული. ზემოთ არის ნასროლი ჩვენთან. გვედინა იყო 12-ს გადაცილებული ავტომატი ჯერი იყო. გამოსვა ვერ მოვახერხეთ. შეგვეჩინდა და მერე როცა მიწყნარდა ეს ამბავი, ხალხი გამოვიდა და იწვიდა გილდების იმას რაოდენობას. ერთი 12 დაწვალეს. ეს აქაური არის ხო? თუ იმას ესროდა თუ უმისამართოდ ისროდაო? უმისამართოდ ისროდა. დააკავეს ხომ არ იცით? ან ვინმე ხომ არ დაშავებულაო? არა, არ დაშავებულა არავინ და არ დაუკავებიათ. გაიქცა. ჯერჯერობით უცნობია როგორც გითხარით, რა გახდა ამ შეიარაღებული თავდასხმის მოტივი. ადგილობრივებს ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ აქვთ. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს, ჯერჯერობით თავდამსხმელი დაკავებული არ ყავს, თუმცა სავარაუდოდ აღნიშნული პირი არის უკვე იდენტიფიცირებული და ახლა მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. სავარაუდოდ მის დასაკავებლად ორი მუხლი დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება და საბედნიეროდ ამ შეიარაღებული თავდასხმის დროს არავინ დაშავებულა.